დავიწყოთ ცენტრალური საუბნო საარჩევნო კომისიების წევრთა კვალიფიკაციით. სწორედ ეს იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა წარმოჩენილი წინ არჩევნებზე უთოოდირის ანგარიში და მაშინ HR დეპარტამენტს CESCO-ში ხელმძღვანელობდით სწორედ თქვენ. ამიტომ თქვენ მინდა კითხოთ, წელს რამდენად ხართ დარწმუნებული, რომ ეს პრობლემა აღარ იქნება ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე? საღამომშვიდობის, უფრო დიდი მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები თქვენს ტელემაყურებელს. რა შეეხება თქვენს მიერ დასმულ პირველ საკითხს, მინდა გაცნობოთ, რომ HR დეპარტამენტი მართალია ძალიან აქტიურად მუშაობს სხვადასხვა მიმართულებით საგანმანათლებლო პროექტების უზრუნველყოფასთან და შესაბამისი შესაძლებლობების განვითარების ჭრილში, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ზუსტად ჩვენი სწავლების ცენტრი, რომელიც არის CIP-ის სტატუსით, ის არის ზუსტად ის მთავარი ორგანო, რომელიც ახორციელებს ჩვენი ქვემდგომი საარჩევნო კომისიის წევრებისთვის შესაბამისი სასწავლო პროგრამებს. აქ იქიდან გამომდინარე, რომ ზუსტად რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ იყო არაერთი დასკვნაში მოხსენიებული საუბნო საარჩევნო კომისიის წევრთა კომპეტენციის საკითხები და გარკვეულ კითხვის ნიშნებს უკავშირდებოდა ეს ყველაფერი, შესაბამისად ჩვენ კომისიამ, ჩვენ სწავლების ცენტრთან ერთად გავაანალიზეთ ის გასული პრაქტიკა და იქიდან გამომდინარე, რომ იყო ეს კითხვის ნიშნები, ჩვენ უზრუნველყავით ის, რომ 4 ეტაპის ნაცვლად, რაც ჩვენ გასულ წელს ჰქონდა, 6 ეტაპი იქნება უზრუნველყოფილი ამ არჩევნებისთვის, რაც და უბრალოდ იყო უზრუნველყოფილი, იმიტომ რომ უკვე გუშინ დასრულდა მთელი ეს 6 ეტაპიანი ტრენინგების ციკლი. და რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ 63000-მდე საარჩევნო ადმინისტრატორმა, რომლებიც ჩვენ საუბნო საარჩევნო კომისიის წევრებს წარმოადგენენ და 2 ოქტომბერს მოემსახურებიან საქართველოს ამ მრჩევლებს, მათ გაიარეს ის მნიშვნელოვანი ტრენინგების პროფილური და სეგმენტური სწავლება, რომელიც მათ კომპეტენციების განვითარებას ისახავდა მიზნად. როგორც იცით, საარჩევნო რეფორმა უზრუნველყოფს. რაიმე მექანიზმი თუ გაქვთ, რითიც ამოწმებთ მათ კომპეტენციას ტრენინგების შემდეგ? შესაბამისად ამ კუთხით დიახ, დავასრულებ თუ შეიძლება. შესაბამისად ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ ამ საარჩევნო რეფორმით განხორციელებული ცვლილებების შესახებ მიგვეწოდებია ჩვენი კომისიის წევრებისთვის ინფორმაცია, ასევე იმ ფუნქციების შესახებ და განსაკუთრებით შემაჯამებელი ოქმის შევსებასთან დაკავშირებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის კენჭისყრის დღესთან მიმართებაში. რაც შეეხება ცოდნის შემოწმებას, მინდა გაცნობოთ, რომ ტრენინგების დაწყების ეტაპზე გადიან კომისიის წევრები პრეტესტირებას, ხოლო შემდგომ დასრულების შემდგომ მა ასევე ჩვენ ისინი გადიან პოსტ ტესტირებას, ანუ ტრენინგების ესე ვთქვათ დასრულების შემაჯამებელ ტესტირებას, რა პერიოდშიც ბუნებრივია ჩვენ გვაქვს იმის შესაძლებლობა, რომ გავაანალიზოთ ესე ვთქვათ მათი კომპეტენცია, მათ მიერ მიღებული ინფორმაცია და ასე შემდეგ. ამასთანავე მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მე-7 ეტაპი პილოტის სახით გვაქვს შეთავაზებული ქვემდგომი კომისიის წევრებისთვის ჩვენ საერთაშორისო პარტნიორ AIFES-თან ერთად სწავლების ცენტრმა ერთობლივი ინიციატივით შევიმუშავეთ ელექტრონული პლატფორმა, რომელიც გულისხმობს იმას, რომ საუბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეები და მდივნები საოლქო საარჩევნო კომისიებში ამ ელექტრონული პროგრამის მეშვეობით გაივლიან კიდევ დამატებით სავარჯიშოებს, დამატებით პრაქტიკულ კურსს, რომლის ფარგლებშიც მათ ექნებათ შესაძლებლობა მოახდინონ შემაჯამებელი ოქმის შევსების უნარების დახვეწა და ასე შემდეგ. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ბატონო გიორგი, ვინაიდან რამდენიმე საკითხზე გვაქვს სასაუბრო. ამის ფართო მასშტაბით გამოყენების შესაძლებლობა. დიდი მადლობა, რამდენიმე საკითხზე გვაქვს სასაუბრო და ამიტომ რომ მოვასწროთ, გადავიდეთ შემდეგ საკითხზე. ეს არის უკვე ვიდეო გადაღებების უბნებზე. ამ არჩევნებზე ყველა საარჩევნო უბანზე ხმის დათვლის პროცესი იქნება გადაღებული. ვის ექნება წვდომა ამ ვის შეიძლება რომ ეს ვიდეო ამ ვიდეო მასალას დააკვირდეს და უკვე რომ გავაგებინოთ მაყურებელს იმ შემთხვევაში ნებისმიერ ამ მრჩევლს ექნება ამის უფლება, როგორ იქნება ხელმისაწვდომი ეს ვიდეო გადაღების პროცესი მათთვის? დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო კითხვა და საკმაოდ აქტუალური საკითხი არის. შესაბამისად მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, რომ ჩვენ შეგვიძლია ამ მომრჩევლოს და ყველა დაინტერესებულ პირს მივაწოდოთ ინფორმაცია ამ ვიდეო ფიქსაციის შესახებ. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ 3200 საარჩევნო უბანზე განხორციელდება ვიდეო ჩაწერა ხმების დათვლის პროცედურების დროს და გარდა იმისა, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიახლე ამ საარჩევნო პროცესში, ამას გარდა ყველა ეს ვიდეო ჩანაწერი კენჭისყრის დღიდან მეორე დღიდანვე, როგორც კი ეს ვიდეო
ჩანაწერები მოეწოდება ცენტრალურ საარჩევნო კომისიას, დაიწყება მათი ატვირთვა Google პლატფორმაზე და როგორც კი ყველა ამ ჩანაწერის ატვირთვა განხორციელდება, ჩვენ ვეცდებით, რომ რაც შეიძლება უმოკლეს ვადებში მოვახდინოთ ამ ჩანაწერების განთავსება შესაბამი საჯარო სივრცეში, რაც მისცემს შემდგომ მისი გასაჯაროება, საზოგადოებას იმის შესაძლებლობას და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, არათუ კენჭისყრის შენობაში მყოფ უფლება მოსილ პირებს, რომ გაეცნონ, მონიტორინგი გაუწიონ ამ ხმების დათვლის პროცესს და რა თქმა უნდა მოახდინონ ასევე ამ ვიდეო ჩანაწერების გადმოწერა. ამას გარდა მინდა აღვნიშნო, რომ ასევე ვიდეო ფიქსაცია განხორციელდება, როგორც საზოგადოებისთვის ცნობილი არის, საარჩევნო რეფორმამ უზრუნველყო ის, რომ კენჭისყრის დღიდან 6 დღის განმავლობაში 73-ვე საარჩევნო ოლქში განხორციელდება 5 შემთხვევითი შერჩევის პრინციპით გამოვლენილი საუბნო საარჩევნო კომისიების შედეგების გადათვლა. წარმოიდგინეთ, მთელი ქვეყნის მასშტაბით 10% დაახლოებით შედეგების გადაითვლება ერთიან დიდ სივრცეებში, უკვე სპეციალურად საოლქო საარჩევნო კომისიებს შერჩეული აქვთ აღნიშნული სივრცები, მათ შორის ჩვენ CESCO-ს წევრებს ჰქონდა შესაძლებლობა, რომ ვიზიტების ფარგლებში დაგვეთვალიერებინა და მონიტორინგი გაგვეწია ამ სივრცებისთვის და ზუსტად ამ 5-5 უბნების გადათვლის პროცესის ვიდეო ფიქსაციას განხორციელდება მთელი პროცესის და ბუნებრივია ამ ჩანაწერების გადავიდეთ, ეს არის ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლები. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ მათთვის გასაგებ ენაზე იბეჭდება ხოლმე ბიულეტენები და ასე იქნება წელსაც. თუმცა საინტერესოა წინა საარჩევნო პერიოდში როგორ აწვდიდით მათ ინფორმაციას და რამდენად აწვდიდით მათთვის გასაგებ ენაზე ინფორმაციას წინა საარჩევნო პროცესებთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, ეთნიკური უმცირესობები, ჩვენი თანამოქალაქეები და მათი არჩევნებში მონაწილეობა, მათი არჩევნებში მათთვის თანაბარი პირობების შექმნა არის საარჩევნო ადმინისტრაციისთვის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და პრიორიტეტული მიმართულება. შესაბამისად, ზუსტად ამ მიზნით ყველა ვიდეო რგოლი, რომელსაც ჩვენი მოქალაქეებისთვის ვამზადებთ, ხორციელდებოდა ამ ვიდეო რგოლების სომხურ და აზერბაიჯანულ ენაზე თარგმნა და შესაბამისად ამომრჩევლებისთვის მიწოდება. ამასთანავე ყველა ის მნიშვნელოვანი საარჩევნო დოკუმენტაცია, რომელიც ეხება კენჭისყრაში მონაწილეობას, როგორც შესაბამისი კომისიის წევრებისთვის, რომლებიც ეთნიკურ უმცირესობებს წარმოადგენენ, ასევე ამომრჩევლებისთვის, ასევე ამომრჩეველთა ერთიანი სიაც შესაბამისი პირებისთვის, ასევე სათანადო ერებზე იყო ნათარგმნი, რაც ბუნებრივი არის უზრუნველყოს მათთვის მისაწვდომ გარემოს შესაბამისი მნიშვნელოვან ინფორმაციასთან დაკავშირებით, რომელიც უზრუნველყოს მათ ინფორმირებას და შესაძლებლობის მისცემას არჩევნებში მონაწილეობასთან დაკავშირებით. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ თვითონ ინფორმირების ნაწილში ჩვენ ვახორციელებთ ამომრჩეველთა ინფორმირების კამპანიას და ამ ინფორმირების კამპანიის ფარგლებში ასევე შესაბამის რეგიონებში განხორციელდა სათანადო ფლაერების დარიგება შესაბამის ენებზე, რითიც ბუნებრივია ჩვენ უზრუნველყავით ინფორმირება. ამას გარდა, როგორც გითხარით, ვიდეო რგოლები და ასევე მინდა გითხრათ, რომ ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ამ მიმართულების პრიორიტეტულობიდან გამომდინარე შექმნილი გვაქვს სამუშაო ჯგუფი, რომელშიც მონაწილეობას იღებს როგორც ჩვენი თანამშრომლები, ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ამ მიმართულებით ახორციელებენ თავიანთ საქმიანობას და ბუნებრივია ჩვენ ერთობლივად გვაქვს იმის შესაძლებლობა, დავსხდეთ, განვიხილოთ, მოვისმინოთ მათი რეკომენდაციები, მათი რჩევები და ამ რეკომენდაციების გათვალისწინებით კიდევ ერთხელ გადავდგათ ყოველი არჩევნებისას არაერთი ნაბიჯი, რომელიც უზრუნველყოფს ეთნიკური უმცირესობებისთვის თანაბარი პირობების შექმნას. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, ბატონო გიორგი, ვინაიდან ცოტად რო გვაქვს 73 COVID უბანია შექმნილი და გუშინ ამოიწურა ის პერიოდი, რომელიც ჰქონდა ამომრჩევლებს მიცემული იმისთვის, რომ ამ სპეციალურ სიაში დარეგისტრირებულიყვნენ, თუ არიან თვითიზოლაციაში ან каранტინში ან არიან COVID ინფიცირებულები. რამდენი ასეთი მოქალაქეა დარეგისტრირებული ამ დროისთვის და რამდენად გეყოფათ ეს 73 სპეციალური უბანი მათთვის ხმის მისების უფლების უზრუნველსაყოფად? ძალიან კარგი კითხვა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ გუშინ, როგორც აღნიშნეთ, დასრულდა CESCO-ს ცხელხაზე მომართვიანობა, როდესაც თვითიზოლაციაში მყოფ პირებს ჰქონდათ შესაძლებლობა მოემართათ და მოეთხოვათ ჩვენთვის იმ სერვისით სარგებლობა, რასაც ქვია გადასატანის საარჩევნო ყუთით სერვისი. ჩვენ შესაბამის ჯანდაცვის უწყებებთან ჰქონდა მჭიდრო კომუნიკაცია, ჩვენ მივიღეთ განახლებული მონაცემები იმის თაობაზე, თუ კენჭისყრის დღეს რომელი პირები იქნებოდნენ
თვით იზოლაციაში საუბარი არის არა თვითნებურ იზოლაციაზე არამედ ოფიციალურად თვით იზოლაციაში ყოფნაზე ეს არის კოვიდ ინფიცირებულების შემთხვევები ეს არის ოდესაც პირი კოვიდ ინფიცირებულთან კონტაქტში მყოფებოდა და ასევე სხვა ის შემთხვევები რომელსაც შესაბამისი პროტოკოლი ითვალისწინებს იყო საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი გადმოცემული მონაცემების თუმცა მინდა გითხრათ რომ ზარების რაოდენობა არ იყო ისეთი მაღალი მიუხედავად იმისა რომ ჩვენ სარეკლამო რგოლიც ჰქონდა მიუხედავად იმისა რომ SMS შეტყობინებების დაუგზავნეთ ჩვენ ყველა ამ თვითიზოლაციაში მყოფ პირს რომელთა შესახებაც მონაცემები მოგვეწოდა შესაბამისად დღეს მუშავდება ეს ზარები ხდება გადადარება იმ მოწოდებულ ინფორმაციასა და ამომრჩეველთა ერთიან სიაშორის და ჩვენ უკვე ხვალდილისთვის გვექნება ის სრული სურათი და ის მონაცემები რომლის თანახმადაც გვეცოდინება ზუსტად ის რაოდენობა თუ თვითიზოლაციაში მყოფ პირს და ბოლოს ბატონო გიორგი აუცილებლად მინდა კითხოთ და ვინაიდან ჩვენი დრო იწურება ცოტა დრო გვაქვს და ძალიან მოგლეთ რომ გითხრათ თქვენ მომდევნო დღეებში ალბათ აღარ გამოჩნდებით მედიასთან ვინაიდან ცესკოს თავმჯდომარე არჩევნების ინა დღეებში აღარ ჩნდება ხოლმე მედიასთან და ამიტომ ამომრჩევლოს რომ უთხრათ იმის გამო რომ ამომრჩევლის გარკვეული ნაწილი მაინც არ არის განწყობილი და ნდობით განწყობილი არჩევნების მიმართ მით უმეტეს ეს გამოჩნდა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ რას ეტყოდით ამომრჩევლს უნდა მივიდნენ თუ არა ამ არჩევნებზე და უნდა ენდონ თუ არა კენჭისყრის პროცესს დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის თქვენი ეთერის მეშვეობით მიმართავ თქვენს ტელემაყურებელს და არამხოლოდ თქვენს ტელემაყურებელს ყველა ჩვენს თანამოქალაქეს ყველა ამომრჩევლის სტატუსის მქონე პირს რომ აუცილებლად მოდით არჩევნებზე აუცილებლად მიიღეთ 2 ოქტომბერს არჩევნებში მონაწილეობა იმიტომ რომ საარჩევნო ადმინისტრაციის სახელით გიდასტურებთ ჩვენს მზაობას იმის თაობაზე რომ თქვენ დაგხვდებათ ნამდვილად თავისუფალი სამართლიანი და რა თქმა უნდა ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო საარჩევნო გარემო შესაბამისად არ შეუშინდეთ სხვადასხვა გარემოებებს მოდით იხადეთ თქვენი სამოქალაქო ვალი და ჩვენ ზუსტად 24 საათის განმავლობაში მთელი საარჩევნო ადმინისტრაცია ყველა დონეზე ზუსტად ვათენებდით და ვაღამებდით იმისთვის რომ თქვენთვის ამომრჩევლებისთვის შეგვექმნა სათანადო პირობები და თქვენ მოსულიყავით იმ мотиваციით რომ 2 ოქტომბერს ნამდვილად დაგხვდებათ თქვენთვის ღირსეული და საჭირო გარემო და გთხოვთ და კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ამისთვის რომ იაქტიუროთ და 2 ოქტომბერს მიიღოთ არჩევნებში მონაწილეობა ამ მიზნით საარჩევნო ადმინისტრაციამ განახორციელა ძალიან დიდი მოცულობის საქმიანობები რომლითაც ჩვენ გავზარდეთ ცენტრალური და ქვემო გომი კომისიების საქმიანობების გამჭვირვალობის კოეფიციენტი ჩვენ უზრუნველყავით ჩართული მხარეების დიდი მადლობა ამ ყველაფერს გააჩვენებს ეს არჩევნები რომელიც დაგეგმილია 2 ოქტომბერს დიდი მადლობა ეს ხო გიორგი კალანდარიშვილი მომზადებულიყავით ზუსტად თქვენთვის